გურჯაანის სპორტული გაერთიანების კადეტ ძიუდოისტთა ნაკრები ევროპის თასის გათამაშების ბრინჯაოს პრიზიორია. გაერთიანების ხელმძღვანელის გელა დალაქიშვილის ინფორმაციით, იტალიაში გამართულ პრესტიჟულ ტურნირში კონტინენტის ყველა უძლიერესი სპორტსმენი მონაწილეობდა და გუნდური მესამე ადგილი საკმაოდ დადებითი შედეგია. 27 ნოემბრიდან ვიმყოფებოდით საერთაშორისო ტურნირზე ქალაქ ტრევიზოში, იტალია. სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში გურჯაანის ნაკრები გუნდი მიწვეული იყო. ჩვენ და სასახელოდ უნდა ითქვას, რომ წარმატებულად მივიღეთ მონაწილეობა. გვაქვს სხვადასხვა სინჯის მედლები, 3 ჩემპიონი გვყავს ოქრო, 3 ვერცხლი და 2 ბრინჯაო. 12 მონაწილე გვყავდა, ფაქტიურად რამოდენიმეს თუ არ ჩავთვლით, ყველამ გააკეთა სასამეულე შედეგი. ძალიან კმაყოფილები ვართ. მოკლედ რაც შეეხება გუნდურ კვოტას, ვაჟებში კი ავიღეთ ყველაზე მეტი მედალი, მაგრამ გოგონების არ ყოლის გამო ამ თემამ გადაწონა და ჩვენ დავრჩით მესამე საპრიზო ადგილზე გუნდურ შემადგენლობაში, რაც უდაოდ დიდი წარმატებაა.